마찬가지입니다. Амин. Султатанах. Рамету шеха раут гомодат. Августос омши дагупули ჩვენი გმირი სამხედრო მოსამსახურეების სახელები გვაძლიერებენ ოკუპაციის წინააღმდეგ ჩვენს ყოველდღიურ პოლიტიკურ ბრძოლაში. მათი სახელები გვაძლიერებენ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენის საქმეში. ჩვენს ძმებთან, ოსებთან და აფხაზებთან ერთიან სახელმწიფოში საერთო კეთილდღეობის შექმნის მისწრაფებებში. ქეცვიხრი მათი სახელების წინაშე. 11 წელი გავიდა, მოკვე. ეს 11 წელი ჩვენთვის არის ძალიან ძიმე წლები, ძალიან დიდი ნერვიულობა, დარდი. ამიც მაინც რო აფასებენ რაღაცა, ჩვენთვისაც დიდი მნიშვნელობა აქვს ყურადღებას, რომ მოგვაქცევენ დაღუპულ ოჯახებს. ძალიან ძიმეა დღევანდელი დღე ჩვენთვის. აფხაზეთის ომში ძიმეთ იყო დაჭრილი, მაშინ 21 წლისა იყო. მერე ერაყში წავიდა. ერაყიდან ახალი ჩამოსული იყო. 2008 წლის აგვისტოს მოხდა. 19 აგვისტოს დაბადების დღე უნდა ჰქონოდა. 27 წლისა გახდებოდა.